ჩვენთან სტუდიაში ბრძანდება ყველაზე უხუცესი რეპრესირებულთა შორის ბატონი შალვა წენდიშვილი. ახლა შემოგთავაზებთ მისი ცხოვრების ისტორიასთან დაკავშირებით პატარა ამბავს. Gaglis bedimak shvilevo ekhla araperi gamachnia tore khudmedit davebade namdvila tsuliam situatsiis da perangits metsva ase da asknis tavisi tskhovrebis 82 tslis tavze poeti da ekhimi shalvam chedlishvili mashemdekrat jojoxetis gzas gamoevlis sabcheta imperiis titkmis qela sapqrobilishi 49 tselshi gamoida ragas dadgenileba ro qela patimarivna tsasuliqo mash sadame Sadra Choreul și Monsauleci. Vologdașii mei au nașes istihe șemuharesic, sada codesca cahalga da stalinicita, da? Rogor Čengue obneoda i kauri gamkoli, Vologodski kanvoi șutic ne lubit. A se ve rogor talizeune Čengue obneoda. Colagir ik mușeudi, magaroși, mie se magaroși. Romel Čendek Čueni tremli da sițkli čaje zirai Scalma chadira i chveni tsod 1 orgel davi marketavi ekhla dajejili makatas nairat konda es iseti kurorti iqo mshveneri tskalebshi rom titon kharze dzlieri kho araperi ikneba 2 3 tsilis mere guli usivdeboda da kharebs pirdapir emotsiebi devri konda komunistebi tsad misi iparuli ambavi da gauskdeboda guli da ashenas mertva kada iparebna matsvar დაბატიმრებისა და გადასახლების საბაბი კი ბოლშევიკებისათვის საკმარისზე მეტი იყო. ახალგაზრდა პოეტი უზნეობას ამხელდა და მოახლოებული აპოკალიფსის შესახებ აფრთხილებდა საბჭოთა ადამიანებს. დაცხეთ დავდაფეს, დასანთლების სევდიან ალში აფრიალეთ ქრისტეს ხატი თნაქარგი დროშა, დაცხეთ დავდაფებს მიაჩვენეთ სიკვდილის მარში, მეორე და მოსლა მოახლოვდა მეორე. დაგიჭერე ნაბარაზგიძე. Რამდენადაც უზნეოდა სასტიკი იყო იდეოლოგია, იმდენად პარადოქსული, დაუჯერებელი ამბები ხდებოდა ქვეყნად. ბავში ჩემთან ავჭალაში იზდა და სტალინს ცალიულვაში მძელი დაუხატა და 8 წლის ბავშვს 10 წელი ციხე მისცენ. ხო და რო აბანებდით მე კიტა და კიდე სხვა ბიჭები, მეგობრები, მაგის ერთმანეთს მეგობრები, მე არ მინდა გაბანება, მე დეზიკო და მამიკო მინდა. შეიძლება ბავში ასეთი იყო იმ დროის პარადოქსები. ამბობენ წარსული ისაა, რაც გახსოვს. დანარჩენი არსებობაა. შალვა მჭედლიშვილს ყველაფერი ახსოვს და მაინც. ჩვენ საჯული გვყავს ერთადერთი ღმერთი. ჩვენ უნდა მოვიერიოთ ადამიანებს, რაც იყო იყო ჯანდაბას. ის სუსტი იყო, ის მოიხარა იმან ადამიანის სახე დაკარგა. მე სხვა უნდა დავკარგოთ. მაინც შეუნდეთ, არა ცოტა. Ie ყველას. იმიტომ რომ ის ღმერთია ჩვენი მსაჯული. მედი მადლობა თან.